აბა დავიწყოთ. ეს ვინაა? ვინ არის? არა, უბრალოდ დააკვირდით. მორჩათ რომ? აბა პირველი კითხვა. რა ფერის კაბა ესვა გოგონას? წითელი. წითელი, ნამდვილად? თქვენც ასე ფიქრობთ? რა თვალებს უფრო უყურეთ? წითელი. კარგი. ჰქონდა თუ არა ფეხზე ტატუ? კი. კი. ბიჭს ზურგ-ჩანთა ეკეთა? კი. ბიჭს არა, გოგოს უფრო უკეთებოდი. და რომელი საგზაო ნიშანი იყო სურათზე? ანუ შესვლა რო აკრძალულია. კი ბატონო, ნამდვილად. რა ფერის ლაქი ესვა გოგონას? ლაქი? ფრჩხილზე. თე გამჭვირვალე. არა? მხოლოდ ორი პასუხი იყო სწორი სამწუხაროდ. წარმატებებს გისურვებთ, მადლობა. მადლობა თქვენ. კარგად იყავით. სიგარეტის მოწევით ცხოვრების 20 წელიწადს კარგავ. კანი 10 წლით უფრო ასაკოვნად გამოიყურება და სიცოცხლის ხანგრძლივობაც 10 წლით მცირდება. ანუ შეგეძლო 10 წლით მეტი გეცოცხლა, ხვდები? რაღაც უნდა შეცვალო. აპდეითის დროა.